მომღერალი ძვალი. იყო და არა იყო რა, იყო ორი ძმა. ორივე ერთ ოჯახში გაიზარდა, მაგრამ ხასიათით სრულიად განსხვავებულნი იყვნენ. უმცროსი ძმა კეთილი, შრომისმოყვარე და გულწრფელი იყო, უფროსი კი შურიანი და ბოროტი. ერთხელ მეფემ გამოაცხადა, ვინც საშიშ ბოროტ ტახტს მოკლავდა, მას მეფის ქალს მისცემდა ცოლად და დიდ ჯილდოსაც უბოძებდა. ორივე ძმა წავიდა ტყეში ტახის საძებნელად. უმცროსმა ძმამ იპოვა ტახი, დიდხანს ებრძოლა და ბოლოს დაამარცხა. სიხარულით მიიჩქაროდა მეფესთან, მაგრამ გზაზე უფროსი ძმა დაეწია. შურმა თვალები დაუბრმავა უფროს ძმას. მოკლა თავისი უმცროსი ძმა, ხიდის ქვეშ დამარხა და თავად წავიდა მეფესთან, ვითომ ტახი მან მოკლა. მეფემ სიტყვას დაუჯერა და მეფის ქალიც ცოლად შეჰპირდა. გავიდა დრო. ერთ დღეს მწყემსი ცხვარს მწყემსავდა იმ ხიდთან ახლოს. მიწაში თეთრი ძვალი შენიშნა. აიღო, სალამური გამოთალა და დაუკრა. როგორც კი სალამურზე დაუკრა, სალამურმა თავად დაიწყო ლაპარაკი და სიმღერა. მწყემსო კეთილო, ჩემს ძვალზე უკრავ, მსგავლა ჩვენებას ნურვის ნუ უთვლი, ჩემმა ძმამ მომკლა, არ ვიცი რატომ, თურმე ბოროტი ტახის გულისთვის, ხიდქვეშ დამმარხა, დაიდო ცოდვა, რომ მეფის ქალი შეერთო ცოლად. მწყემსი შეშინდა, მაგრამ სიმართლე მეფეს აუწყა. მეფემ სალამური მოატანინა და ყველამ საკუთარი ყურით მოისმინა სიმღერა. სიმართლე აშკარად გამოაშკარავდა. ბოროტი ძმა დასაჯეს, მეფის ქალმა კი ცოლად აღარ შეერთო. უმცროსი ძმის პატივი აღადგინეს, მისი სული სიმართლით დამშვიდდა და ქვეყანამ კიდევ ერთხელ გაიგო, ბოროტება არასდროს რჩება დაფარული, სიმართლე კი ყოველთვის ამოდის დღის სინათლეზე.